ბატონო აკაკი მოვიდა და განაცხადა, რომ მეო ჩემს საარჩევნო უბანზეო სიაში ვერ ვპოულობ საკუთარ თავსო და როგორ მივცეო ხმა, სად მივცეო, იქნებ მიპოვოთო და დამაკვალიანათო. აღმოჩნდა, რომ საოლქო საარჩევნო კომისიას მისი ნების საწინააღმდეგოდ კი არა, ასე ვთქვათ, საერთოდ არ იცოდა მან ეს ამბავი, მე-40 უბანზე ყავდათ ჩასმული კომისიის წევრად. ანუ ადამიანმა არ იცოდა, რომ ის არჩეული იყო კომისიის წევრად და ამ დროს მე-40 უბანზე იყო კომისიის წევრად, შესაბამისად სპეციაში იყო როგორც ამომრჩეველი ჩასმული. აი ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქართულმა ოცნებამ ყველანაირი რესურსი გამოიყენა იმისთვის, რომ თავის სასარგებლოდ გამოეყენებინა ეს ყველაფერი და თავის სასარგებლოდ ეწარმოებინა მთელი არჩევნების მთელი პროცესი. მე ქეთევან, აი ეს რო გააპროტესტეთ, ბოდიში ჩაგეძიებით ეხლა, ნუ თუ საჩივარი არ.